Kamer çöpelt. Bugün salını büt. Yani şu kumesim adlıba. Burada ne büyüsün? Yani tarma müdgeni havitsi ya. Grafik şikit ayıt. Muşa oba da çoğru eba. Tkoyen da çoğab tavro biz çevre. Samit oma çıdidim adlıba da. Birveli ki it xoromil çıbine dagiş vat. Ay. Çoğun dres bu üstümünde premier ministris kanç kadeb. Mesela da gavşire bitrom. Გავრცელება კორონავირუსის რაღაც ინტენსიურ ხასიათს იღებს და გადავდივართ სხვა ახალ ეტაპზე გავრცელების, ეს ჯერ არ არის ეპიდემია. Ну, მაგრამ როგორც ჩანს, როგორც ეს ხდება ევროპის სხვა ქვეყნებში, უახლოვდებით. Ამასთან დაკავშირებით მან კითხვა: რა სამზადისი არის, აი დღეს რო აგვიღწევთ ეს ვითარება სახელმწიფოში, რამდენი საწოლი ადგილი არის მზად? Აღჭურვილობასთან დაკავშირებით და საერთოდ სამზადისი ქვეყნის, აი ამასთან დაკავშირებით რო ვისაუბროთ. Პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს და ვთვლი რომ ჩვენი დაკავებულობა რა თქმა უნდა არის უკვე გარკვეულ ზღვარზე, მაგრამ მიუხედავად ამისა პრიორიტეტად მაინც რჩება ჩვენი კომუნიკაცია მოსახლეობასთან და ვთვლი რომ მეტნაკლებად მთავრობის წევრები და ჯანდაცვის სამინისტრო ახერხებს იმას რომ ჩვენი მოსახლეობა არის საკმარისად ინფორმირებული, ვინაიდან სწორედ ესეც საგანგებო რეჟიმში მნიშვნელოვანი არის რომ მთავრობა იყოს ღია, მიაწოდოს მოსახლეობას მაქსიმალური ინფორმაცია იმისათვის, რომ თვითონ ჩვენი მოქალაქეების მხრიდან მოხდეს გარკვეული გადალაგება და შეჩვევა და იმ ახალი უნარჩვევებზე შეგუება, რომელიც დღესდღეობით საჭირო არის და ჩვენ ნათლად ვხედავთ, რომ თუნდაც დღეს, როდესაც თქვენი სტუდია ცარიელი არის და მაყურებლის გარეშე არის, ეს უკვე გვიჩვენებს იმ ფაქტს, რომ კორონავირუსმა ძალიან ბევრი რამე შეცვალა მსოფლიოში და ამას ჩვენ ნელ-ნელა ვეჩვევით იმისათვის, რომ ეს ყველაფერი იყოს დაძლეული და დავუბრუნდეთ ჩვენ იმ ჩვენ ჩვეულ რეჟიმს ცხოვრებისას, ამისთვის პირველი და უპირველესი რაც არის, ეს არის სოციალური პასუხისმგებლობის ამაღლება. ამისათვის არის საჭირო სწორედ ის კომუნიკაციის ხარისხი და კომუნიკაციის ინტენსივობა ყველა იმ საინფორმაციო რგოლით და საინფორმაციო ხასიათის გადაცემებით, რომელსაც ჩვენ გეგმავთ და ვთვლი, რომ ჩვენი რესპონდენტები ძალიან ხშირად არიან ტელევიზიებში და ეს არის ძალიან კარგი. Ის რაც პრემიერმა განაცხადა დღეს დილით, ეს არის ერთ-ერთი დამატებითი ფაზა იმ მომზადების, რომელ მომზადებასაც ჯანდაცვის სამინისტრო უკვე იანვრის თვიდან ახორციელებს. Ძალიან მნიშვნელოვანი არის და კარგი ის ფაქტი, რომ ჩვენ საქართველოში კორონავირუსთან საბრძოლველად მომზადება დაიწყეთ საკმაოდ ადრეულ ეტაპზე. თავიდან ეს მოსახლეობისთვის შესამჩნევიც კი არისო, როდესაც ჩვენ უკვე დაიწყეთ თუნდაც ინფექციური საწოლების და ინფექციური ბოქსირებული პალატების აღწერა მთელი საქართველოს მასშტაბით და ამ შემთხვევაში მოხდა ფოტომასალის შეგროვებაც კი, ან ჩვენ თითოეული აღწერეთ არა მხოლოდ ფურცელზე, არამედ აღწერეთ ფაქტობრივად, რომ ცოდნო და რეალურად რისთვის იყო მზად სისტემა და რა გადალაგება იყო ამისთვის საჭირო. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ინფორმაციები საწყისად ჩვენი მხრიდან არ იყო გამჟღავნებული, რათა ჩვენ არ გვინდოდა ყოფილიყავით მიზეზი მოსახლეობაში პანიკის დათესვის, ეს სამუშაოები შესრულდა ჯანდაცვის სამინისტროში რეგულირების სამსახურის მხრიდან და ჩვენ მოვახდინეთ გარკვეული გადაგეგმარება სისტემაში. 25 იანვარს უკვე ჩვენ დავიწყეთ გარკვეული აქტიური ნაბიჯების გადადგმა. 28 იანვარს უკვე გამოიცა განკარგულება, რომელშიც დეტალურად გაიწერა ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან თუ რომელი ჩვენს ქვეშ დაქვემდებარებული სტრუქტურა ამ საგანგებო რეჟიმში რა ვერტიკალზე მიიღებდა დავალებებს და როგორ იმუშავებდა. იქედან გამომდინარე, რომ ზოგადად თვითონ ჯანდაცვის სისტემა ყოველთვის მზად არის იმუშაოს ექსტრემალურ სიტუაციაში საკმაოდ ეფექტურად, ჯანდაცვის სამინისტროს და მის ქვეშ მდებარე არც დორგოლს ამ სისტემაზე გადასვლა არ დაჭირვებია. გარკვეული პერიოდის შემდეგ, როდესაც უკვე საფრთხე გაიზარდა და ეს საფრთხის გაზრდა არ იყო იქედან გამომდინარე, რომ საქართველო არ იყო საკმარისად მომზადებული, არამედ ზოგადად კორონავირუსის საფრთხემ მიიღო მეტად უფრო გლობალური და მასშტაბური ხასიათი, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი გახდა უკვე არა მხოლოდ ჯანდაცვის სამინისტროს დონეზე ღონისძიებების გატარება, არამედ ამ
am colaprist cât arăba să am taurobă doneze, da acatzali am nișnelovani arisurăm să chem tipoza. Coala structură am da să am taurobă coala golma, zali am efectura de mușava, da coala istana ce ni damat ebiti gonistie baromeli zicna cât arăbuliu cu ertobli batem taurobă stanerta, da se vei co zali am efecture. Ramat ce un muxa șemdegi ședegi, an da gigmare bistat ebidan dremde, mizani co șemdegi rob. Iroeli mizani co, rachel ba gvian da fixirebuliu co sa cartoloși șemtoeva, da ჩვენ ვთვლით, რომ ჩვენ მაქსიმალურად კარგად შევასრულეთ ეს მიზანი, როდესაც მხოლოდ და მხოლოდ 26 თებერვალს მოხდა პირველი შემთხვევის დაფიქსირება. Შემდგომი მიზანი იყო უკვე, რომ მომხდარ იყო შემთხვევების ეტაპობრივი დაფიქსირება და არა დიდი რაოდენობის და აქედან გამომდინარე საჭირო იყო მეტი შემაკავებელი ღონისძიებების გატარება და აქაც მნიშვნელოვანი არის ის, რომ მთავრობა არ მოერიდა არცერთ გარკვეულ სარისკო ღონისძიებებს და ჩვენ გადავდგით ძალიან თამამი ნაბიჯები იმისათვის, რომ შემაკავებელი ღონისძიებები განგვეხორციელებინა, რამაც დღესდღეობით მოქცა ის ფაქტი, რომ ჩვენ დღეს ყავს მხოლოდ და მხოლოდ 34 პაციენტი და არ ყავს 124 პაციენტი, რაც უკვე გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ის პროგნოზი, რომელიც დაიდო 25 იანვარს და ჩვენ ველოდებოდით მარტის შუა რიცხვებში გარკვეულ პიკს, ეს პიკი დადგა, გადაიწია პიკი და აქედან გამომდინარე დღეს გვაყავს გაცილებით დაბალი რიცხვი, ვიდრე იყო ეს მოსალოდნელი. შესაბამისად, ის სამი სცენარი, რომელიც იყო გათვალისწინებული და რომელიც ერთ-ერთი იყო ყველაზე მძიმე და რთული, არ შეიძლება რომ დღეს გამოვრიცხოთ, მაგრამ ვადაში გადავადებული არის, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უკვე ჯანდაცვის სისტემას ეს აძლევს კიდე დამატებით დროს იმისათვის, რომ მოემზადოს შემდგომი გართულებებისთვის და ასევე ჩვენ გვაძლევს ეს შემდეგ პრიორიტეტს, რომ გარკვეულ ქვეყნებს უკვე გარკვეული გამოცდილება უგროვდება და პაციენტების მართვასთან მიმართებაში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ჯანდაცვის სისტემაში და სტაციონარებში პაციენტები რა თქმა უნდა ხვდებიან სხვადასხვა დაავადებებით, მაგრამ როდესაც ექიმებმა იციან უკვე კონკრეტული გამოსავლები და ასევე კონკრეტული ღონისძიებები, რომელიც არის გასატარებელი, ამ დაავადებების მართვა გაცილებით უფრო ეფექტურად მიმდინარეობს და გამოსავლებით შესაბამისად არის გაცილებით უკეთესი შედეგით. Ამ ეტაპზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ სხვა ქვეყნების გამოცდილებაზე დაყრდნობით, იმიტომ რომ უკვე ძალიან ბევრ ქვეყანაში გაჩნდა გაიდლაინები, თუ როგორ უნდა იხემძღვანელოს და კორონავირუსით და ჩვენ უკვე გუშინ მოვახთინე და გერმანელი სპეციალისტების მიერ გაწერილი გაიდლაინების გაზიარება ჩვენს კოლეგებზე და ბატონი თენგის ცერცვაძე, რომელიც ხემძღვანელობს ამ სამედიცინო საბჭოს, რომელიც ქვეყნის მასშტაბით მართავს კორონავირუსით დაინფიცირებული პაციენტების მდგომარეობას, ხემძღვანელობს რამდენიმე ქვეყნის მხრიდან მოწოდებული გაიდლაინებით, რაც აისახება ჩვენ პაციენტების გამოჯანმრთელებაზე პერსპექტივაში. კი ბატონო, მადლობთ. ხა ბატონო ეკა, აი ჩვენ მოვიპოვეთ სტატისტიკა, რომელიც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ იყო გამოქვეყნებული, აუდიტორიასაც დაინტერესებს, ვიცი, ამიტომაც წავიკითხავ. ეს არის ლეტალური შედეგების გადანაწილება სხვადასხვა ასაკობრივი კატეგორიების მიხედვით. Anu, მაგალითად, 29 წლამდე ლეტალური შედეგი შეადგენს 0.2%. Anu, ვიმეორებ, 0.2%. 49 წლამდე 0.4%, 59 წლამდე 1.3% და შემდეგ უკვე 69 წლიდან იზრდება სირკულიანობის მაჩვენებელი, ასე ამ კატეგორიისთვის 69 წელი და ზევით შეადგენს უკვე 3.6%, ხოლო 70 წლიდან ასაკობრივი კატეგორიისთვის მერყეობს მაჩვენებელი 8-დან 14%-ამდე. Ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ვირუს როგორც ჩანს გაჩნია აშკარად გამოხატული ესეთი დემოგრაფიული სამიზნე ჯგუფი. Am შემთხვევაში მაინტერესებს არა მხოლოდ საქართველოში ჩვენ ხო საუკეთესო პრაქტიკებს ვიღებთ და თქვენ ბრძანეთ და აბსოლუტურად სამართლიანად რომ თქვენი ეფექტიანი მუშაობის წყალობით ჩვენ მართლა მოვიგეთ ეს დრო და ვიღებთ ამ საუკეთესო გამოცდილებას, მაგრამ რატომ არის რომ მთელ მსოფლიოში და შესაბამისად ჩვენთანაც ხდება ლამის ტოტალური მობილიზაცია, როდესაც ხედავთ რომ მოწყვლადი ჯგუფი ძირითადად არის 69 წლიდან და ზევით, რატომ არ ხდება ამ სამიზნე ჯგუფზე ფოკუსირება და შესაბამისი რესურსების მობილიზაცია? რატომ დავძაბეთ
ase economica. Ეს კითხები ისმის ევროპაშიც, სხვათაშორის და ინგლისშიც არის ძალიან აქტიური დისკუსია. აი თქვენი ახსნა ამასთან დაკავშირებით. Პირველ რიგში გამოვეხმაურები იმ ფაქტს, რომ სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ეს სტატისტიკა ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ როგორც ხშირად ვამბობთ, ხელმძღვანელობთ სტატისტიკის ანალიტიკის საფუძველზე მიღებული გადაწყვეტილებებით, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ 60 წლის ზევით და 70 წლის მოქალაქეებისთვის მივიღებთ განსაკუთრებულ ზომებს მათ სამუშაო ადგილებიდან შვებულებაში გაშვებით, შემსუბუქებით იმით, რომ არ დატოვებენ თავიანთ საცხოვრებელ ადგილებს და ჩვენ ხელს შეუწყობთ მათ თვითიზოლაციას და გავაკეთებთ სხვადასხვა პრევენციულ ღონისძიებებს, დაუშვათ ქრონიკული დაავადების მქონე პირებს, მივაწვდით ადგილზე იმ წამლებს და ავამოქმედებთ სხვადასხვა სისტემას ერთობლივად, რათა ეს ჯგუფი გადავაზღვიოთ და მათ ამ ჯგუფში არ გამოგვეხატოს ჩვენ მაღალი სიკვდილიანობის მაჩვენებელი. ეს იქნება ვთვლი საქართველოს მხრიდან ძალიან წარმატებული ნაბიჯი, როდესაც ეს კორონავირუსი უკვე დასრულდება და ჩვენ საბოლოო ჯამში მივიღებთ სტატისტიკას ჩვენს მოქალაქეებში. Მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სწორედ აი ამ ჯგუფში სიკვდილიანობის მაჩვენებელი არ იქნება 8-დან 14%-მდე. ესაა ის პრევენციული ღონისძიება, რომელსაც ჩვენ კონკრეტულად ამ ჯგუფში გავატარებთ და დავიწყეთ უკვე ამ ყველაფრის გატარება და ეს სტატისტიკა შეამცირებს ძალიან. Თუ რატომ მოხდა მსოფლიოში ეკონომიკის ესე დაძაბვა, ამაზე პასუხი იქნება შედარებით უფრო რთული გასაცემი, მაგრამ როგორც ჯანდაცვის კუთხიდან ჩვენ შეგვიძლია გავცეთ შემდეგი პასუხი, რომ იქიდან გამომდინარე კორონავირუს აქვს ძალიან სწრაფი გავრცელების უნარი, ეს გახდა იმის მიზეზი და მისი ქცევაც ასევე არის უცნობი მეცნიერებისთვის და ეს ყველაფერი არის გარკვეულწილად ასევე პრევენციული ღონისძიება. Როდესაც ჩინეთში დაიდო პირველად სტატისტიკა, ჩინეთში სიკვდილიანობის მაჩვენებელიც და თვითონ ეს რისკი ჯგუფებიც იყო აბსოლუტურად სხვა. დღესდღეობით იტალიაში ეს რიცხვები არის სხვა. ეს იმას ნიშნავს, რომ შეიძლება ვირუსი მუტირებდეს და უკვე ამ ვირუსის თვისებების ცვლილებებიდან გამომდინარე საჭირო არის მივიღოთ მსოფლიოში დამატებითი ღონისძიებები და ქმედებები განვახორციელოთ იმისათვის, რომ ის სტატისტიკა, რომელიც დღეს პოზიტიური არის 39 და 59 წლის მოქალაქისთვის არ გაუარესდეს და არ გახდეს 14%. აქედან გამომდინარე არის ეს სრული მობილიზაცია მსოფლიოში გამოცხადებული. Და თქვენ ბრძანეთ, რომ სხვადასხვა მაჩვენებლები, ანუ როგორც მესმის, იტალიაში სიკვდილიანობის მაჩვენებელი არის უფრო მაღალი. Მაგრამ ეს მხოლოდ მუტირების შეიძლება იქნას თუ ჯანდაცვის სისტემების და სახელმწიფოს მზაობით. Ჩვენ ხო დავინახეთ ტოტალური მობილიზაცია ჩინეთში და საკმაოდ ესეთი არა დამაჯერებელი სტარტი იტალიის სისტემის მაგალითად. Კი, ჩვენ დავინახეთ ეს, მაგრამ როდესაც მსოფლიოში არის პანდემია და ქვეყნებში არის ეპიდემია, ჩვენ მხოლოდ ერთი ქცევით არ შეგვიძლია განსაზღვროთ თუ რომელი ფაქტორი არის რა შედეგის მომცემი. ჩვენ ცალსახად ვნახეთ ის, რომ ტოტალური მობილიზაცია ჩინეთში იყო ძალიან კარგი ეფექტის მომცემი, მაგრამ აქვე უნდა გავითვალისწინოთ თვითონ ჩინეთის სახელმწიფოს და ჩინელ მოქალაქეების სოციალური პასუხისგებლობა და მენტალობა. Და ასევე მნიშვნელოვანი არის გავითვალისწინოთ თუ რა ცხოვრების სტილს მისდევენ იტალიელები და რა გახდა ამ ვირუსის გავრცელების მიზეზი იტალიაში ესე ფართომასშტაბიანად, ესეც არის მნიშვნელოვანი. Და სავარაუდოდ, როდესაც უკვე კორონავირუსი ჩაივლის, უკვე უფრო მეტად იქნება ნათელი ის, თუ კონკრეტულად რომელი ფაქტორი იყო დომინანტი ამ ვირუსის გავრცელებაში და შემდეგ, რა თქმა უნდა, სიკვდილიანობაში. Ნობის მაჩვენებლებშიც. Ბაკა, სხვათაშორის ამ კორონავირუსის გავრცელების ფონზე სოციალურ ქსელში განსაკუთრებით ძალიან ბევრი ინფორმაცია გავრცელდა, მათ შორის ფეიკ ნიუსები და მე მინდა ჩამოთვალო ზუსტად ის ინფორმაციები კორონავირუსთან დაკავშირებით, რაც მოვიძიე და რაც ვრცელდებოდა ფეიკ Facebook-ზე და მცირე ჩამონათვალი გაგაცნოთ მითებისა, რომელიც მუსირებდა ამ ბოლო პერიოდში. ერთ-ერთი არის ასეთი, მაგალითად, ალკოჰოლი კლავს კორონავირუსს. Არა და სხვათაშორის ირანში კორონავირუსისგან თავდაცვის მიზნით მიღებული
ჭარბი ალკოჰოლის გამო 16 ადამიანი დაიღუპა. Ასევე არსებობს ასეთი მითი, რომ კორონავირუსი სიმპათიური მითოსია მითი. არსებობს ასეთი მითიც, რომ კორონავირუსით ინფიცირების ნაკლები რისკია მწევლებში, მაგალითად ესეც მითია და არ შეესაბამება რეალობას. კორონავირუს ультраისფერი სხივები კლავს. Coronavirusul მოკვდება თუ ქლორიან წყალს გადაივლებთ მთელ ტანზე. Coronavirusisgan დაგიცავთ პნევმონიის საწინააღმდეგო ვაქცინა, ასეთი აზრიც მუსირებდა. Coronavirusisgan დაგიცავთ ნიორი, არსებობს ასეთი მოსაზრებაც. Coronavirusის სამკურნალოდ ეფექტურია ანტიბიოტიკები. Ძალიან საინტერესოა, უშუალოდ ქალბატონი ეკასგან მივიღოთ ინფორმაცია, რომელია ამ აზრებისგან, ამ ინფორმაციებისგან რეალობა და რომელია fake news. Მე უბრალოდ დავამატებ, მაგალითად გუშინ გავეცანი, ცნობილი რუსი ჟურნალისტის ალექსანდრე ნეზოროვის ბლოგს. Ეს კაცი როგორც ჩანს დაკავებულია რაღაც ფიზიოლოგიური კვლევებით და ნეზოროვმა გამოაქვეყნა სტატისტიკა, რომელიც როგორც ამბობს, გამოქვეყნა ერთ-ერთ ევროპულ გამოცემაში, ვირუსოლოგია, იმუნოლოგია, რაღაც ესეთი სათაურის ქონე, და ნეზოროვი ამბობს, რომ უხანში დაინფიცირებულთა 98% არ ეწეოდა სიგარეტს, აქედან ჟურნალისტი აკეთებს დასკვნას იმასთან შესახებ, რომ ნიკოტინი შეიძლება მძლავრ იმუნურ მექანიზმად იქცეს ამ შემთხვევაში. აი, რა შეგიძლია თქვა ამ მითთან დაკავშირებით და აი ალკოგოლთან დაკავშირებით და სხვა აი ამ მითოსებთანაც ძალიან ინტენსიურად ცდილობთ ჩვენ სოციალურ ქსელში. მე ვთვლი, რომ ჩვენ ნაკლებად უნდა დავკავდეთ ახლა მითების აღმოჩენით და მითებზე დაყრდნობით გარკვეული ქცევების შეცვლით. ყველაზე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია, რაც არის და რასაც არაერთხელ ვიმეორებთ ჩვენ და რასაც იმეორებს მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაცია, ეს არის მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა და სოციალური დისტანცირება, რაც აუცილებლად უნდა იყოს დაცული. დანარჩენ მითების შესახებ კორონავირუსის დასრულების შემდეგ დადებენ მეცნიერები დასკვნებს და უკვე შემდეგ შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ. გასაგებია. კი ბატონო, ქაბატონო ეკა, კიდე ერთი კითხვა უკავშირდება დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ეროვნული ცენტრის გენერალური დირექტორის მოადგილეს პატა იმნაძის განცხადებას, იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო იქნება ერთ-ერთი პირველი ქვეყანა მსოფლიოში, რომელიც მიიღებს კომპანია გილიარდისგან კორონავირუსგან სამკურნალო პრეპარატს. ამასთან დაკავშირებით უფრო დეტალური ინფორმაცია, რა პრეპარატზე არის საუბარი, რამდენად ეფექტიანია და როდის შეიძლება ჩვენს მოსახლეობას ამ პრეპარატის მიღება? Ამ პრეპარატთან დაკავშირებით ჯერჯერობით მიმდინარეობს გამოცდა. ეს გამოცდა ჩატარებული არის ჯერჯერობით მხოლოდ ჩინეთში, მაგრამ ის არ არის ამ ეტაპისთვის რეგისტრირებული. მიუხედავად ამისა, ჩვენ გვქონდა კომუნიკაცია უკვე მწარმოებელთან და მწარმოებელი გამოთქვამს მზადყოფნას მას შემდეგ, რაც მოხდება პრეპარატის დარეგისტრირება. ისინი მზად არიან, რომ გადმოგვცენ ეს პრეპარატი ჩვენ, თუმცა ზუსტი ვადები ამის თაობაზე არა გვაქვს, მაგრამ აქვე აუცილებლად მინდა აღვნიშნო, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის პაციენტები, რომლებიც დღეს საქართველოში ამ სოფლიოში სადღაც სადმე მკურნალობენ, აუცილებლად საჭიროებენ მხოლოდ ამ პრეპარატს. დღესდღეობით მიმდინარეობს სიმპტომური მკურნალობა, ეს პაციენტები იმკურნებიან. საქართველოში არის საკმარისი რესურსი იმისათვის, რომ დღეს არსებული პაციენტები გამკურნოთ და გვქონდეს მათთვის შესაფერის პრეპარატი, თუმცა ჩვენ მუდმივ რეჟიმში ვმუშაობთ იმაზე, როგორც კი ბაზარ დაფიქსირდება დარეგისტრირებული პრეპარატი და ის იქნება დაშვებული მსოფლიოსთვის, ჩვენ ვიქნებით ალბათ ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც მივიღებთ ამ პრეპარატს, რაც რეალურად დაგვიდასტურა მწარმოებელმა და დაგვპირდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, მადლობთ ამ ინფორმაციისთვის. და კი ბოლო კითხვა, ქაბატონო ეკა, მე მიწევს ქალაქში სიარული, გუში და გუშინზე ვიყავიაც მასობრივი თავშეკრის ადგილებზე და ვერ გეტყვით, რომ რაღაც პანიკური ნიშნები არის, მაგრამ აშკარად ჩანს, რომ გარკვეული დაძაბულობა შეიმჩნევა. მე ამოვიკითხე სტატისტიკური მონაცემები და პრაქტიკულად ყველა ექიმი ეპიდემიოლოგი ამბობს ერთ და იგივეს, რომ მოსახლეობის უმრავლესობისთვის ბევრად უფრო სახიფათო იყო ფრინველი, ზღორის და სხვა ტიპის გრიპები, ატიპური პნევმონიები, ვიდრე აი ეს კორონავირუსი. ამასთან დაკავშირებით რა შეგიძლია თუთხრათ ჩვენ საზოგადოებას კიდევ ერთხელ? Კიდევ ერთხელ მინდა დავამშვიდო საზოგადოება და გავიმეორო, რომ კი ბევრად უფრო საშიში ინფექციები იყო,
da sacartuelot da asem soplimat schedzlo da gaum clau da am virus trebuie obit sacartuelo arisa imaze met ad mobilize boli vidre isi oriatas chrat el oriatas el da anu lebiscina es guadre chon mișnul ma saputos imisa roma arcu condes panica irikita trebuie obit chon cuchir deba gegma cuchir deba met ad uprosim schide arcu an ყველანაირი პანიკური ქმედება ჩვენი მოსახლეობის მხრიდან გართულებს ჯანდაცვის სისტემისთვის და მთავრობისთვის იმ გეგმის შესრულებას, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. ეს გეგმა მთავრობას და ჯანდაცვის სისტემას დღეს აქვს და ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ მივყვებით და გავართულებთ და ასევე გავამკაცრებთ ყველა იმ ღონისძიებას, რომელიც არის შესასრულებელი, ჩვენ გვჭირდება პარტნიორი და თანამშრომელი მოქალაქე, რომელსაც აქვს მაღალი პასუხისმგებლობა. Absolutely, გეთანხმებით. Panicuri, ცევებით, პირიქით, მე მგონი, კიდევ უფრო ვარმავებთ კრიზის, და ეს ეხება არა მხოლოდ ჰიგიენას, ეს ეხება სხვადასხვა ეკონომიკურ ცევასაც, როდესაც იქ რაღაც არანორმალური რაოდენობით დოლარებს ყიდულობ, მაგალითად, ხო? Და კიდევ ერთი კითხვა, ქავატონო ეკა, თქვენის აზრით, არსებობს თუ არა, ну, ალბათ რა თქმა უნდა, არსებობს რისკი იმისა, რომ გაიზრდება ეს რაოდენობა. Თქვენის აზრით, როდისთვის უნდა ველოდოთ პიკს და რა რაოდენობაში, ანუ შეიძლება საუბარი ეპიდემიაზე, რომელიც გარდაუვალია, რაც ხდება იტალიაში და მთელ ევროპაში პრაქტიკულად. Ცტრალი, ეპიდემიაზე ჩვენ აუცილებლად მოგვიწევს საუბარი. Ეს ხედავთ ჩვენ ჯანდაცვის სისტემიდან, თუმცა ეპიდემიას გააჩნია თავისი მასშტაბები. Ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს ეპიდემია არ იყოს როგორც იტალიაში არის 28000 მოქალაქე, არამედ ეპიდემია შევაჩეროთ 100-ზე ან 200-ზე. აქედან გამომდინარე, ისევ და ისევ ჩვენ მივდივართ მხოლოდ იქ, რომ მოვემზადოთ ეპიდემიისთვის, იმისათვის, რომ უკეთ მართოთ ის. Და ჯანდაცვის სამინისტრო თავისი კუთხით მზად არის როგორც ინფრასტრუქტურულად, ასევე ექიმების სტაფით, ასევე პირველადი ჯანდაცვის სისტემით, რომ მართოს ეპიდემიური სიტუაცია საქართველოში, მაგრამ ისევ და ისევ ვიმეორებ, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ავამაღლოთ ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობა მოქალაქეებში, რათა არ მოხდეს ათასობით რიცხვის დაფიქსირება და ჩვენ შევძლოთ შევაკავოთ ეპიდემიური რიცხვი 100-ზე და 200-ზე. Anu, მთავრობა, ხელისუფლება, შესაბამისი სისტემა არის მზად ეპიდემიისთვის. Tunda ezbzauba, guadzlevs imis imets, ro sheba epidemia. Chven vemzadebit qvelaze tsudi scenaristvis imisatvis, ro miwiqot sauketeso gamosavlebi. Ugrmesi madloba kidev etkhel mobzanebistvis da saetot qvelafristvis, rasats aketeb tkven ekimebi da mteli sistema. Zalyan didi madloba minda gadaukhado pirvel rikshi qvela ekims, qvela ektans, qvela sanitars, qvela im personals, romelits aris chartuli am rgolshi. Zalyan mishnelovani aris is რაცაც მე დავაკვირდი ამ პერიოდში, რომ ჩვენ მესაზღვრეები, რომელიც საკუთარი ჯანმრთელობის რისკის ფასად, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ჩაუტარეთ მათ ტრენინგები და ვცდილოთ, რომ დავიცვათ მათი ჯანმრთელობა, მაინც არიან წინა ხაზზე და საუკეთესოდ ატარებენ ამ სამუშაოებს. Მადლობა მინდა გადაუხადო მათ, მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს გადაუდებელი დახმარების სამსახურს, მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს დაავადებათა კონტროლის ცენტრს, რომლებიც 24 საათის განმავლობაში ნამდვილად არიან ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობის სადარაჯოზე. Ასევე შევა გავიხსენოთ საბაჟოს მუშაკები და პატრული პოლიცია, რომელსაც ასევე უმეტესი მადლობა და თქვენ ჯანმრთელობის სისტემას ყველა იმ ადამიანს, რომლებიც 24 საათიან რეჟიმში ამძიმე ფონზე ებრძვით კორონავირუსს. Ნახვამდის მადლობა. Გადაგაჭირდებით.